სოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე საშიში დამნაშავე, სერიული მკვლელი. მას წლების მანძილზე ეძებდნენ. 24 წლის განმავლობაში 54 ადამიანი წამებით მოკლა. Საბჭოთა კავშირში როგორც წესი მანიაკების წინააღმდეგ საქმე არ იხსნებოდა. განსაკუთრებით მალავდნენ სექსუალური ძალადობის ფაქტებს. Სოციალისტურ სახელმწიფოში არ შეიძლებოდა მანიაკს ეარსება. კომუნისტი ადამიანი არ უნდა ყოფილიყო ასეთი. Თუმცა მათი შეხედულებები მცდარი აღმოჩნდა. ერთგული კომუნისტი სერიული მკვლელი გამოდგა. ანდრეი ჩიკაწილა. Ჩიკატილო 1936 წლის 16 ოქტომბერს დაიბადა უკრაინულ სოფელ იაბლოჩნოეში. მას მძიმე ბავშვობა ჰქონდა. დღესდღეობით ითვლება, რომ ადამიანის განვითარება ფაქტიურად მთელი ცხოვრების მანძილზე ხდება. რა თქმა უნდა, ძირითადი მახასიათებლები ადრეული ბავშვობიდან ყალიბდება და მოზრდილობამდე სრულდება, თუმცა გარკვეული კორექციები და ცვლილებები შემდგომ ასაკშიც მიმდინარეობს. ანდრეის უფროსი ძმა 1931 წელს უგზო-უკვლოდ დაიკარგა. დედა კი მას საშინელ ამბებს უყვებოდა ძმის დაკარგვის შესახებ. იყო ვერსია, რომ უკრაინაში დიდი შიმშილობის პერიოდში მისი უფროსი ძმა შეჯამეს. მეორე მსოფლიო ომის დროს მამა ფრონტზე წავიდა. ის ტყვედ ჩავარდა და 1945 წელს მოღალატედ გამოაცხადეს. მამასთან, რომელთანაც ალბათ უყვარდა, მოუწია ამ ხატის მიღება, შეგუება ამ მდგომარეობასთან, რაც ძალიან მატრამირებელი იქნებოდა რთულად გადასატანი მცირეწლოვანი ბავშვის, მით უმეტეს ბიჭისთვის, რომელიც იდენტიფიკაცია ხდება ყოველთვის ამ განვითარების მამასთან. ანდრეის მეგობრები არ ხავდა და გოგოებთანაც ვერ აწყობდა ურთიერთობას. სექსუალური პრობლემების გამო ის ხშირად დაცინვის ობიექტი ხდებოდა. მნიშვნელოვანია ერთ-ერთი ეპიზოდი, რომელსაც თვითონ იხსენებდა, ეს პირველი სექსუალური განცდა დის მეგობარ გოგონასთან, რომელმაც ერთხელ მათ მიაკითხა სახლში. ის თვლიდა, რომ ის გამოიწვია ამ გოგონამ თითქოს რაღაცნაირად ამ თამაში. ხელი კრამიწაზე დააგდო და რაღაც ჰქონდათ ფიზიკური შეხება, ოღონდ ოლგარი სექსუალური, რა თქმა უნდა, აქტის და იმის გარეშე. უბრალოდ მან, როგორც თვითონ იხსენებდა, მიიღო ეს პირველი სიამოვნება, განცდა ამ სფეროში, ეს გამოცდილება ამ სფეროდან. ანდრეის დამ 1962 წელს მას გოგონა სახელად ფაინა გააცნო. მალე ანდრეი და ფაინა დაქორწინდნენ. მიუხედავად მისი სექსუალური პრობლემებისა, მათ ორი შვილი, გოგო და ბიჭი შეეძინათ. ჩიკატილოს ძალიან უყვარდა ცოლშვილი და სამაგალითო მამა იყო. ათას 1970 წელს მან დაამთავრა მარქსიზმ-ლენინიზმის კურსი. აიღო დიპლომი და სკოლის მასწავლებლად დაიწყო მუშაობა. თუმცა პედაგოგობა ვერ შეძლო. მას არ შეუძლია მოსწავლეების კონტროლი. ბავშვები დასცინიან და არ აღიქვამენ სერიოზულად. ჩიკატილო სექსუალურ ზეწოლას ახდენს მოსწავლეებზე. სკოლაში ვრცელდება ეს ამბავი, მაგრამ ფაქტებით არ დასტურდება. მას უბრალოდ უშვებენ სკოლიდან. ჩიკატილო ოჯახთან ერთად გადადის სხვა ქალაქში, საიდანაც იწყება მკვლელობების სერია და იქმნება მისი ზედმეტსახელი მანიაკი ტყიდან. ათას 1978 წელი. ელენა ზაკოტნოვა 9 წლის. 1981 წელი. ლარისა ტკაჩენკო 17 წლის. ამ ორ სრულიად განსხვავებულ ადამიანს ერთი რამ აერთიანებდა. მათ ანდრეი ჩიკატილოს ყურადღება მიიქციეს. Thank you.
ელენა სკოლიდან ადრე გამოვიდა და სახლში მიმავალ მატარებელს ელოდებოდა. ლარისა მსუბუქი ყოფაქცევის გოგო იყო. ის სადგურზე მორი კლიენტს ეძებდა. ანდრეი ელენას ამერიკულ საღეჭრეზინს დაპირდა. ლარისას კი ფულზე შეუთანხმდა. ამით მან ორივეს ნდობა მოიპოვა. ხშირ შემთხვევაში ეს ხორბლები ისე ყავდა მონუსხული, რომ რამდენიმე კილომეტრიც კი გაუვლიათ მასთან ერთად ფეხით. აზრადაც არ მოსვლიათ, რომ რაღაც შეიძლება ხიფათში ჩავარდნილიყვნენ. და როგორც წესიო, წინ მიდიოდა თვითონ და ეს ხორბლი უკან მისდევდა და შემდეგ მოულოდნელად ახორციელებდა თავდასხმას. Разлис Елена Андреем დღესთან ახლოს ნაკირავებ ქოხში შეიტყუა. ის მას აუპატიურებს. შემდეგ მუცელში რამდენიმე მძიმე ჭრილობას აყენებს. ნახევრად მკვდარ გოგოს მდინარე შეაგდებს. 9 წლის ელენა მდინარის ნაპირზე 3 დღის შემდეგ მკვდარი იპოვეს. ლარისა მეორე მსხვერპლი იყო, რომლის მკვლელობა უკვე კარგად გააზრებული ჰქონდა. Ту პირველი მკვლელობის დროს ანდრეი შეშინდა, ლარისას მკვლელობის შემდეგ ის დიდ სიხარულსა და ბედნიერებას განიცდიდა. ეს მხოლოდ დასაწყისი იყო. მომდევნო 10 წლის განმავლობაში ის განსაკუთრებული სისასტიკით აწამებს და კლავს ყველას, ვინც მის ყურადღებას მიიქცევს. რამე თუ მას სქესობრივი უძლურება ჰქონდა გარკვეულწილად და უფრო არატრადიციულ სექსუალურ ურთიერთობებს ამჯობინებდა, იგივე მეძავებდა, ეს დანა იყო მისი, ასე ვთქვათ, იმიტაცია სექსუალური აქტის. მან შეიმუშავა თავისი სტრატეგია. სხვერპლს სადგურებზე, ავტობუსის გაჩერებებზე უთავთვალებდა. არჩევდა ადამიანებს, რომლებიც იმ მომენტში მარტო იმყოფებოდნენ. თუ ის მოახერხებდა და სხვერპლს ტყეში შეიტყუებდა, იმ ადამიანის ბედი გადაწყვეტილი იყო. საბჭოთა კავშირში განგაშია. გამოძიებას სამი ფაქტი ართულებდა. Первый лист, რომ ასეთი სახის მკვლელობები მანამდე არ მომხდარდა, როსტოვის მილიციას ამ განხრით კარგი გამოცდილი სპეციალისტი არ ყავდა. მეორე ის, რომ გოგონებისა და ბიჭების მკვლელად ორ სხვადასხვა ადამიანს მოიაზრებდნენ. ხოლო მესამე ის, რომ გვამებს 3 ან 4 თვის შემდეგ პოულობდნენ. როდესაც უკვე შეუძლებელი იყო მკვლელისა და მკვლელობის ფორმის დადგენა. 1983 წელი, სექტემბერი. მოსკოვიდან როსტოვში გამოცდილი მაიორი მიხაილ ფეტისოვი და მისი გამომძიებლების ჯგუფი ჩადის. მან პირდაპირ განაცხადა, რომ ეს მკვლელობები ერთი ადამიანის ჩადენილი იყო. 1985 წლის დეკემბერში იწყება სპეცოპერაცია სახელწოდებით ლისა პალასა. დაიწყო სერიოზული მობილიზაცია ხალხ მრავალ ადგილებზე. გამოძიებამ 200 ეჭვმიტანილი დააკავა, თუმცა მთავარი გმირი მაინც ვერ იპოვეს. მას ჯერჯერობით უმართლებს. გამომძიებელი კოსტოევი იღებს გადაწყვეტილებას, რომ გააძლიეროს პატრულირება სხვადასხვა ადგილებში. სამოქალაქო ფორმაში გამოწყობილი პოლიციელები ყველა კუთხეში აკვირდებიან გამბლელებს, თუმცა ამის მიუხედავად მათ ვერ შეძლეს ბოლო მკვლელობის თავიდან აცილება. 1990 წლის 6 ნოემბერს ის ახალგაზრდა გოგოს კლავს. მიდის სადგურზე და ელოდება სახლში მიმავალ მატარებელს. სწორედ ამ დროს მილიციამ მის სხეულზე სისხლის კვალი შეამჩნია. ეს საეჭოთ ეჩვენებათ. აკავებენ და დაკითხვაზე მიხავთ. ჩიკადილოს ჩანთაში აღმოჩნდა საპნის ნატეხი, ვაზელინი, დანა და თოკი. ამის შემდეგ დაიწყო დაკითხვები. ყველა ფაქტი მის წინააღმდეგ იყო. ანდრეის სხვა გზა არ ჰქონდა, მან ყველაფერი აღიარა. თუმცა ამტკიცებდა, რომ მის მიერ ჩადენილი დანაშაული მისი ფსიქიკური აშლილობის შედეგი იყო. ჩიკადილო დაჰყავდათ მკვლელობის ადგილებში მთელი ქვეყნის მასშტაბით. მსგავსი ტიპის ადამიანები თავისი ფსიქოლოგიური ხასიათით უფრო ახლოს არიან ნორმალურ ადამიანებთან და რაღაც განაპირობებს მათ ამ პათოლოგიურ ქცევას და არ არიან თქვათ ახლოს უფრო ფსიქიკური აშლილობის მქონე ადამიანებთან. აქ ყველაზე ძლიერი და გამოხატული იყო რა თქმა უნდა სექსუალური იმპულსი და სექსუალური ლტოლვა. სასამართლო პროცესი 1992 წლის 14 აპრილს გაიმართა. ჩიკადილო გიზოსებს მიღმაიჭდა. მილიცია მას გამწარებული ხალხის განიცავდა. ის
ჩიკატილოს განაჩენი გამოუტანეს. სიკვდილით დასჯა. ვინც ხვის ბედის წერაში ერევა, ის ვერასდროს გაევლის თავისას. ანდრეი ჩიკატილო მოამრავი ადამიანის ბედის წერა შეცვალა და შეცვალა საშინელებისკენ. მის მსხვერპლთა შორის იყო 14 გოგონა, 21 ბიჭი და 17 ქალი. 1994 წლის 4 იანვარს მისი უკანასკნელი თხოვნა შეწყალების შესახებ არ დაკმაყოფილდა და 14 თებერვალს იგი ნოვოჩერკასკის ციხეში სიკვდილით დასაჯეს.